მოკეთ დაგიბრუნდით თვითონ ტელემაყურებლებო გრძელდება გადაცემა შუადღე ქუთაისში და როგორც იცით ეს არის დრო რომელიც ეკუთვნის ჩემს ძვირფას სტუმრებს და გამონაკლისი რა თქმა უნდა არც დღევანდელი გადაცემა გახლავთ აქვე მაქვს პატივი გაგაცნოთ და წარმოგიდგინოთ გადაცემის სტუმრები ქუთაისის-ლადო მესხიშვილის სახელმწიფო თეატრის მსახიობები გვეწვია დღეისათვის ბატონი დავით გაჩეჩილაძე რომელსაც მივესალმები აქვე შუადღე მშვიდობისა ბატონო დავით ძალიან მიხარია რომ კვლავ ჩვენთან ერთად ხარ მოგესალმებით კიდევ ერთხელ ქალბატონი ინგა კაკიაშვილი რომელიც პირველად მონაწილეობს გადაცემაში ასე რომ მიხარია ქალბატონო ინგა თქვენი ვიზიტი და ასევე პირველად გვეწვია ბატონი რეზი ქაროსანიძეც რომელსაც მივესალმები აქვე დღემშვიდობისა რეზი მოგესალმებით თურქესო სტუმრებო პირველ რიგში წვიმიანი დღის განწყობა მაინტერესებს ხოლმე ბატონო დავით დავიწყოთ თქვენი ძალიან მოკლედ ჩვენ დღეს წვიმიდან მოსულები ვართ განწყობა როგორი გვაქვს შესაბამისად ყველაფრის მიუხედავად ცოტა ნესტიანი, მაგრამ მაინც ჩამართებით, ხო ალბათ. მოკეთ, აქვე თუ კი არ ხართ საქმის კურსში, აუცილებლად უნდა გითხრათ თვითონ ტელემაყურებლებო, რომ სწორედ სახელმწიფო მსახიობები და არა მხოლოდ გახლავთ ისინი, ვინც სოფელ ერედვში მცოცავი ოკუპაცია გააპროტესტეს. ძალიან სენსიტიური თემა ალბათ, ხო, თითოეული ქართველისთვის, მაგრამ ყველაფერი არ დაწყებულა გუშინ, ხო, რეზი ალბათ ამეთანხმებით თქვენს, ეს ყველაფერი ჯერ კიდევ აგვისტო-ივლისი, ხო, ეს ზაფხულის პერიოდი, როდესაც ძალიან საინტერესო პროექტს ჩაეყარა საფუძველი, მას ისწავლეთ თავისუფლება, იკითხეთ კონსტიტუცია, ესე ეწოდება. მოდი პროექტის აზრზე რო ვისაუბროთ, რა იყო მისი ძირითადი მისია? პროექტის მთავარი ფუნქცია და მიზანი არის, რომ პირველ რიგში მივესალმებით ტელემაყურებელს, მოგესალმებით. და პროექტის მთავარი ფუნქცია არის და მიზანი საზოგადოებასთან და ახალ თაობასთან მივიტანოთ ქვეყნის უზენაესი კანონი უფრო ახლოს. რომ რაც შეიძლება ბევრმა ახალგაზრდამ გაეცნოს კონსტიტუციას, რადგან თუ კონსტიტუცია იცი, უკეთესი მოქალაქე ხარ და ეს არის ყველაზე კარგი გზა მაყურებელთან სასაუბროთ, გუნდი ჩვენ ესე ვთვლით, რომ ადამიანებთან შევძლოთ მთავარ ფასეულობებზე, მოქალაქეობრივ, სახელმწიფოებრივ აზროვნებაზე საუბარი. თუმცა ეს აი მიმდინარე მოვლენებმა გადაწყვიტა, ხო? ალბათ დღის წესრიგში დააჩქარა რომ ნუ რა თქმა უნდა, აქვს კავშირი ამ მოვლენებთან, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნის კონსტიტუცია ვრცელდება ჩვენი ქვეყნის ფარგლებში და ყოველ დღე ჩვენი ქვეყნის უზენაესი კანონის გავრცელების ტერიტორია მცირდება და უპატარავდება მას ფარგლები და ამიტომ ვფიქრობ, რომ ყველას თითეული მოქალაქის ვალია დაიცვას არა მარტო ჩვენი ტერიტორია, არამედ ჩვენი უზენაესი კანონიც, რომლითაც ჩვენ უნდა ვაშენოთ ევროპული სახელმწიფო. თუმცა ამდენად ევროპული განწყობები გვაქვს საქართველოში, პერიოდულად ვისაუბრეთ, ბატონო დავით, გავაგრძელოთ ხომ თქვენით მოგესალმები კიდევ ერთხელ, მე ძალიან კარგად მახსოვს 20 ივნისის აქციის შემდგომ, აქციებში მეც ვიყავი ჩართული და თქვენს გხედავდით თითქმის ყოველ აქციაზე. ალბათ ამის ლოგიკური გაგრძელებაა, ხო, ესეთი აქტივობები? ზოგადად აქტივობა დადებითი მოვლენა ადამიანის ცხოვრებაში და მე არ მესმის პასიური ადამიანების საერთოდ. რაც შეეხება კონსტიტუციის კითხვას და სწავლას, თავისი არსით კონსტიტუცია არის კანონთა კრებული. ანუ ბაზისი ძირითადი კანონთა კრებული. კანონი თავის მხრივ არის შეზღუდვა. რა თქმა უნდა, შეზღუდვა ძალადობა თავისი არსით. მაგრამ კონსტიტუცია არის ის იმ კანონთა კრებული, ანუ იმ შეზღუდვათა კრებული, რომელიც მხოლოდ მოქალაქეს არ გზღუდავს. მოქალაქემ ცოდნის შემთხვევაში თავისუფლად შეიძლება შეზღუდოს ხელისუფლება. თუ კარგად იცის კანონი. და მე აი ოცნებად მაქვს. ნატურად არ ვიცი ხო. ნატურად. ნატურად მაქვს გადაქცეული ძალიან დიდი ხნის წინ აღმოვაჩინე, რომ არსებობს ასეთი არაჩვეულებრივი სახელმწიფო ისლანდია. რომლის ორსართულიანი პარლამენტის წინ დგას ქვის ობელისკი, შუაზე გახლეჩილი და წარწერა არის ამ ობელისკზე მიკრული. და რა ორასწერე? ქვეყნის კონსტიტუცია არის კანონთა კრებული, რომელიც ზღუდავს მოქალაქეებს, შეიძლება კონკრეტულად ვერ გავიხსენო ახლა სიტყვას თუ მოქალაქეებს ცუდის აქციელებისაგან, მაგრამ იმავე მოქალაქეებს აქვთ კონსტიტუციური უფლება ხელისუფლების მიტაცების შემთხვევაში, ან მთავრობის არასწორი მოქმედების შემთხვევაში კონსტიტუციური უფლება აჯანყებისა.
ანუ ქართველები აი ამ ხრივ ჩვენს ცხოვრებას კარგად ვიყენებთ, აჯანყებისკენ არ მოვწოდოთ. ეს ისლანდიის კონსტიტუციაში წერია, ისლანდიის კონსტიტუციაა. მე ჩვეულებრივი ადამიანი ვარ, ისეთივე როგორც ისლანდიელი, შეიძლება ნაკლებად არ ვიცი გენეტიკურად განმორჩილი, მაგრამ ძალიან მინდა რომ მქონდეს ასეთი უფლება. ძალიან მინდა მქონდეს ასეთი უფლება, რომ იმ შემთხვევაში თუ კი არ მომწონს და ხედავ ხელისუფლება ძალადობს, მინდა მქონდეს უფლება ავჯანყდე. ანუ კანონით არ დავისაჯო ამის გამო. კარგით, დავუკვირდებით ამ მნიშვნელოვან თემას. ქალბატონო ინგა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, როგორც რეჟიმ ბრძანა, ანუ ამ ყველაფრის მიზანი იყო ევროპული ღირებულებები და მას ხაზი გაუსვათ, ხო? რამდენად ხედავთ აი ამ ევროპულ განწყობებს საქართველოში და თქვენს ირგვლივ? რა თქმა უნდა, რახან მე მონაწილე ვარ ამ პროექტის, რომლის ავტორი და განმახორციელებელი იყო რეზი და მან გაგვაცნო შემდეგ თავისი იდეა და ჩვენ შევიკრიბეთ თანამოაზრეების გუნდი, ესე რომ ვთქვა, და რახან გავერთიანდით, ესე იგი მეც ვიზიარებ იმ სულისკვეთებას, იმ პათოსს, იმ მისწრაფებებს, რომელიც რეზის ჰქონდა თავშივე რა. უბრალოდ რეზი ესე ვთქვათ, ჩვენი ლიდერია ამ შემთხვევაში. რაც შეეხება ევროპულ განწყობას, აი რა მახსენდება იცი? აი მოსემბო ატარა 40 წლის განმავლობაში აღქმული მიწისკენ. ყველას მახსოვს ხო ეს ამბავი. რაღაცა ესეთი გარემოა ახლა ჩემი ირგვლივ. არ ვიცი ახლა რაღაც ცოტა ასაკოვნებიც ვართ ამ პროექტში. გაერთიანებული, მაგრამ მე ვისურვებდი უფრო მეტ ჩვენთანატოს. რეზი ჩვენზე ახალგაზრდა, კიდევ არიან უფრო ახალგაზრდებიც იქ გაწევრიანებული და უბრალოდ ვისურვებდი, რომ აი ჩვენი ასაკის ხალხსაც უფრო სხვანაირი აზროვნება ქონოდეთ, უფრო ევროპული, უფრო ფართოდ აზროვნებდნენ და არ იყვნენ იმ წარსულის რაღაც ჩარჩოებში და რაღაც ნოსტალგიებში. მინდა რომ წინ იხედებოდნენ და არა უკან. სამწუხაროდ დღევანდელობაში უფრო ახალგაზრდებს აქვთ ევროპული ფასეულობების, ევროპული ღირებულებებისკენ სწრაფვა და ალბათ ძალიან სწორია. ეს ამაქვს მე, ეს აქვს ალბათ დათოს, ჩვენ მაინც ხას ვუყავთ ჩვენი ასაკიდან გამომდინარე და აი ამან გაგვაერთიანა და ვფიქრობ, რომ ყველა საგანმოაზროვნე ადამიანი უნდა იზიარებდეს ამას და რა არის მაშინ ცუდი რო იცოდეს შენი ქვეყნის კონსტიტუცია, ის არის როგორც შეზღუდვა, ასევე შენი უფლებები. ეს არის უკაცრავად, ეს არის შეზღუდვათ აკრებული, რომელიც გაძლევს საშუალებას იყო თავისუფალი. ქალბატონო ინგა, და თეატრში გადავიდეთ, ხო? რამდენად იზიარებენ თქვენს აზრს და როგორია ჯამში, ხო, თეატრის იდეოლოგია თუ კი როგორც საზოგადოება, ისეთივე სოციალური ორგანიზმი. თეატრშიც ჩვეულებრივ ყველას თავისი საკუთარი აზრი აქვს და ამაში გასაკვირიც არაფერი არ არის. მიუღებელიც არაფერი არ არის. ისინი ისეთი ფიქრობენ, კი ბატონო, გასაგებია. იმათ ის გონიათ სწორი, როგორც ვფიქრობენ, ჩვენ ესე გონია სწორი. ამას დრო აჩვენებს, მომავალი აჩვენებს, თუმცა დღევანდელობაც ჩვენი გადასახედიდან უკვე აჩვენებს. ნაჩვენებია. ადამიანებს ზოგი უცებ იაზრებს რაღაცას, ზოგს რაღაც პერიოდი ჭირდება, ზოგი საერთოდ ვერ იაზრებს მოვლენებთა რიგს, ასე რომ ყველას თავისი ნაბიჯი აქვს გადასაქმელი, ყველას თავისი სიტყვა აქვს საქმელი და რა სიტყვიან, ეს უკვე ნებისმიერ ადამიანზე თვითონ არის. მოკლედ, სრულიად ქუთაისში და სრულიად საქართველოში აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია, ალბათ დამეთანხმება თითოეული თქვენთაგანი მოსკოვის თეატრის ვიზიტმა ქუთაისში. კი ბატონო. ბატონო დავით, თქვენ დამოკიდებულება მაინტერესებს? ჩემი დამოკიდებულება მე თვითონ ქალაქი მოსკოვი არ მიყვარს. გაცილებით უფრო მეტად ვიდრე რუსეთი. რუსეთი არ მიყვარს, სახელმწიფო როგორც ასეთი. განსაკუთრებით მოსკოვი არ მიყვარს. საშინელი ქალაქია, ну ჩემი პირად პერსონალური დამოკიდებულება. ის მიმართ და იმის ფონზე რაც დღეს საქართველოში ხდება ზოგადად ბოლო პერიოდი, ხო, მე ვთვლი რომ ვიცი არა ალბათ ჩემი ნებარო ყოფილიყო, ვერავით არ აუცილებლობას ვერ დავინახავდი მოსკოვიდან ესე კონკრეტულად გამոխატულების დღეს არ თქვენი პროტესტი და თქვენი დამოკიდებულება რომ არის საკები. მე ვაპირებდი გამოხატვას
მივედი სპექტაკლის სანახავად. სპექტაკლის სანახავად უბრალოდ ჩემს კოლეგებთან მივედი და მივედი ერთადერთი მიზნით გამეგო, როცა მოდიხარ ამ ფონზე სტუმრად გასტროლით, რაღაც საქმეები უნდა გქონდეს, ხო? და მაინტერესებდა რის საქმეებად იყვნენ ჩამოსულები და პარტერში ვიჯექი ფლაიერით რუსეთი ოკუპანტია. და რომ სამხატვრო ხელმძღვანელი მოსკოვის ნიკიტინსკი ხვაროთ, ესე ქვია. თეატრ, სახელმწიფო თეატრია და სპექტაკლი დამთავრდა, იყო ტაში, რა თქმა უნდა, აპლოდისმენტები საკმაოდ კარგი სპექტაკლი ითამაშეს. რა გზავნილი ქონდა სპექტაკლით? სპექტაკლით ასეთი კონკრეტული გზავნილი არაფერი, იყო ებრაული თემა, ისეთ ცხოვრებისეული, ძალიან ისეთ ნორმალური კარგი სპექტაკლი იყო და აპლოდისმენტების შემდეგ გამოვიდა თეატრის სახალხო ხელმძღვანელი მარკ როზოვსკი, 92 წლის ადამიანი და მაყურებელს მოგმართა საბოდიშო სიტყვებით. სცენაზე იდგა კაცი და ამბობდა, რომ მე მწვენია. მე ამ სცენაზე ვდგავარ, რასაც ხედავ ამ ქვეყანაში, ამის ფონზე მე მწვენია. როგორ ვიღებენ, როგორ ხვდებიან, მე მწვენია. მწვენია ისი საიდანაც ვარ. ანუ თუ შევაჯამებთ რეზი, თქვენი მოსაზრება მაინტერესებს. მოუბრუნდები თეატრის დამოკიდებულებას აუცილებლად, იმიტომ რომ ჯერ დავიწყებ იქიდან, რომ თუ კონსტიტუციის პროექტს შევეხებით, თეატრიდან ყოველთვის იგრძნობოდა ამ პროექტის მიმართ სრული მხარდაჭერა, სრული გვერდით დგომა, როგორც მმართველობიდან, ისევე დასიდანაც, ძალიან ყველას აქვს ამაში ჩართვის სურვილი და ისინი ისეცემენ პატივს ზუსტად უზენაეს კანონს, როგორც ჩვენ და როგორც უნდა წეს ყველა მოქალაქემ. და რაც შეეხება კიდე ამ მოვლენას, ვიტყვი რომ აი დას თეატრს ჩვენ მთლიანად მესხიშვილის თეატრსაც ფუნდამენტური ფასეულობები რაც გვაქვს სრულიად ერთი დამოკიდებულება რუსეთის მიმართ, ამ აგრესიული პოლიტიკის მიმართ და ჩვენ ხო მოწვევის მიზეზი ეგ ალბათ უფრო უნდა გკითხოთ, ვინც დააორგანიზა ეს. აუცილებლად ვკითხავთ, რომ ის ოკონლობის გამოსაბჭოხარები მაგრამ მოახერხეს. მე ვლაპარაკობ თეატრის განწყობას, იმიტომ რომ მე ამ თეატრის შემადგენელი ნაწილი ვარ, ჩვენ ყველანი და ისინი ისევე როგორც ჩვენ და ყველა მოქალაქემ უნდა დაგმოს, ისინი ზღვავენ რუსულ ოკუპაციას, რა თქმა უნდა და აქვთ ჯანსაღი და საღი აზრი ამასთან დაკავშირებით. ანუ ჯამში ვჯერდებით, თითოეული თქვენთაგანი გმობთ, მაგრამ გარკვეული ნაწილი მაინც ემხრობა მოსკოვის თეატრის ვიზიტს ქუთაისში, ცოტა უცნაური. ნუ აი იცით რა არის, მათ აქვთ საკმაოდ არგუმენტები აქვთ. საკმაოდ ამართლებენ და მას რაღაც დოზით, იმიტომ რომ რამდენადაც არის ეს უარყოფითი და ხალხის თვალში გამოიწვია რაღაც გაღიზიანება, იმდენად შეიძლება ითქვას, რომ მას ჰქონდა რაღაც დადებითი კუთხეც, იმიტომ რომ დიალოგის რეჟიმი შედგა რუს მსახიობებთან, რუს რეჟისორთან, მათ უფრო ახლოს გაიგეს ჩვენი ტკივილი, მათ უფრო ახლოს დაინახეს ქალაქში მდგომარეობა და ქვეყანაში, თუ როგორ აპროტესტებს ამას ახალგაზრდობა, როგორ აპროტესტებს ამას თვითონ მათი კოლეგები და მე როგორც ვიცი, ესენიც აი ანტიპუტინისტები არიან, ისინი ებრძვიან მკვეთრად გამოხატულები, ისინი ებრძვიან რუსულ პოლიტიკას, ოკუპაციას და მათ დააფიქსირეს ეს აზრი, სოლიდარობა გამოუცხადეს ქვეყანას, ქალაქს, თეატრს, კოლეგებს, ყველას გამოუცხადეს თანადგომა და ამასაც ჰქონდა რაღაც დადებითი, რაღაც შიდა სამზარეულოში შეიძლება რომ ამას დადებითი კუთხე მოუძებნოს. საქართველოს უკაცრავად ეს მარკ როზოვსკი გზანდება ის ადამიანი, რომელიც მკვეთრად აი ხისტი პოზიციით დაემიჯნა ყირიმის ოკუპაციას, ძალიან ეს დახსნილი ტექსტებით გამოვიდა და აპროტესტა და
ჩვენს საკმაოდ სოლიდარობას მიცხადებს. მადლობთ ბატონო დავით, ქალბატონო ინგა. თქვენ რა დადებით და უარყოფით მხარეებს ხედავთ ამ შემთხვევაში? მოდით ასე გკითხავთ. მოსკოვის თეატრის ვიზიტს თუ შევაფასებთ ქუთაისში, საქართველოში. როგორია თქვენი თვალით ანახული დადებითი და უარყოფითი მხარეები? გრძელვადიან პერსპექტივებში რა შეიძლება მოიტანოს? მაშინ დადებითი არჩევანის თავისუფლებას გაძლევთ. მე მახსოვს ის დღე, როცა ჩამოვიდა მოსკოვის თეატრი და განწყობა ჩვენიც დასის ქალაქის ხელმძღვანელობის ყველასი, მაგრამ ვილაპარაკოთ რა დადებითი მოყვა. კეთილი ვისაუბროთ, რა არის დადებითი? დადებითი ჩემთვის იყო ის, რომ ეხლა მოლოდინი მქონდა, რომ უფრო მეტი ადამიანი მოინდომებდა რაღაც თავისი აზრის გამოხატვას, ეს კიდე სხვა თემაა და ვინც მოინდომა და როგორც მოინდომა, ეს კიდე ფაქტი იყო, მაგრამ მე და რეზის იმ დღეს ვქონდა ერთი სურვილი, გარდა იმ სტიკერების გაგვისა და ბროშურების დარიგებისა, რომ გაგვერკვია რა იცოდნენ მათ მოსკოვის თეატრმა ჩვენი ქვეყნების დღევანდელი მდგომარეობის შესახებ. შეიძლება ზუსტად იმ დღევანდელი დღე, აი ატოცი იყო იმ დღეს ძალიან წავე დილით როცა ჩავდა ტელევიზორ, შეიძლება იმ დღეს არ იცოდნენ, ვერ გაიგნენ გასაგებია, მაგრამ მე მგონი ეს არ დაწყებულა ერთი კვირის წინ, ხო? ხო, ეს სავალალო დამთხევა იყო. დღევანდელი დღემაც გამოიწვია, ჩემში ცოტა უფრო კიდე მაღალი გრადუსი ატოცის თემა რა რო გადმოწიეს. და მაინტერესებდა რა იცოდნენ ამ ხალხმა საერთოდ გარდა იმ დღისა. და დადებითი მოყვა ის, რომ არ ვიცი ხა ეს ჩაივლი და ისე მშვიდად მოვიდოდნენ, ითამაშებდნენ, წავიდოდნენ თუ არაფერი არ მოხდებოდა თუ ეს იმიტომ მოხდა რაღაც პროტესტის ფონი შეიქმნა და ამის და გამო მივიდა მათთან რაღაც ეს ინფორმაცია ჩვენი ქვეყნების შესახებ. ნუ ყოველ შემთხვევაში ესე იყო თუ ისე იყო, მთავარი არის ის, რომ მათ გაიგეს რა ხდება რუსეთსა და საქართველოს. თუ შევეჭვობ აქამდე ციცოცხლე, ქალბატონო. ხო, მაგრამ აი მე იმას ვითხოვდი ერთადერთს, თუ არ იციან, მივაწოდოთ ინფორმაცია. როგორი იყო მათი დამოკიდებულება? თუ იციან, მაშინ ერთადერთი სიტყვა გვჭირდება, რომ ისინი არიან სოლიდარულები ოკუპაციის თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ გავიგე ახლა ეს რაღაცა რეფერენდუმი ფრაზები რო სტუმართ მოყვარ, გავიგე, მაგრამ ახლა ზედმეტიც არაფერი არ ვარ გა. სტუმარი და მეგობარი ვიცი მაშინ, როცა ჩემი ტკივილი ესმის, იზიარებს. ჩემ ყველაზე დიდ პრობლემას, ჩემი მარტო ოჯახის პრობლემას კი არა, აი ცოტა გლობალურია, ხო, სახელმწიფოებრივ ამბავზეა ლაპარაკი, ჩემი პირადი შეიძლება ყველას ვაპატიო და ყველას მიუტევო, მაგრამ აქ ბევრად უფრო დიდ თემებზე იყო ლაპარაკი. და რა დასკვნა გამოვიტანეთ ქალბატონო? ჯამში თუ შევაჯამებთ, მათ თუ არ იცოდნენ და უფრო მეტი გაიგეს, ანუ გრძელვადიან პერსპექტივებში. ორივე სპექტაკლში შევედი, მინდა გითხრათ, უფრო იმიტომ შევედი, რომ მაინტერესებდა რა ჩამოიტანეს, რა მისიით ჩამოვიდნენ, რა უნდათ ეჩვენებინათ ჩვენთვის და მე რაღაცას რო თავისი ახალი აზრი არ მოეხმარა ჩემთვის ამ სპექტაკლთან დაკავშირებით, მერჩინა საკუთარი თვალით გენახათ, ხო? რაღაც რიგი მიზეზების გამო ბოლომდე ვერ დავრჩი, მაგრამ როცა მითხრეს, რომ როზოვსკიმ გააკეთა განცხადება, ეს უკვე კარგი იყო, ჩავთვალე, რომ იმ დღევანდელ რაღაც ჩვენს თხოვნას, მოთხოვნას თუ რა ფორმაც ხონდა ამას, რაღაც შედეგი მოყვა, სადაც სამხატვრო ხელმძღვანელმა გააკეთა ეს განცხადება, დასის წევრებმაც გაიგეს, ხო, რა ხდება. თეატრი საკმაოდ დიდი ორგანიზმია და არ შეიძლება ხელ ისინი რო ჩავლენ იქ, არ მოყვნენ რა მოხდა აქ. და ხშირად ესეთი ჩატანილი ამბები უფრო კარგად ვრცელდება, ვიდრე კაცლებით კარგად მუშაობს. რადიო რაღაც ამაზე კარგად ადამიანები არ ვრცელდებენ ინფორმაციას. მე ესე მგონია. ბატონო დავით, გაჟღერდა რომ თეატრი არის ცოცხალი ორგანიზმი. რა თქმა უნდა. დაგვეთანხმება ტელემაყურებელი, როგორ ფიქრობთ, ალბათ სოციალურ ქსელში დამოკიდებულებას თავადაც ადევნებდით ხომ თვალყურს? მეტნაკლებად, მაგრამ დადებითი მოხდი ალბათ იშვიათად შეხვდათ. რა თქმა უნდა. როგორ ფიქრობთ, აი ამ მსგავსი ტიპის ქმედებებით თეატრი დაკარგავს რაღაც რეპუტაციას, ანუ რისკის ქვეშ დგება, საკმაოდ თუ გაიხედავთ. თქვენი აზრი მაინტერესებს, როგორც პროგრესულად ადამიანს. მე ვთვლი, ნუ მადლობა. არაფერს. მე ვთვლი, რომ რაღაც კატასტროფულად არ დაკარგავს. უბრალოდ
მე ვფიქრობ, რომ ამის ცოტა უფრო უკეთესად გაკეთება შეიძლება. იმიტომ რომ ინფონის გათვალისწინებით, მოდი ისა როგორც რუსები ამბობენ, ეხლა მახსენე მუხი აძენა, კატლეტი აძენა. ნუ მე რომ ყოფილიყავი, ჩემი გადასაწყვეტი რომ ყოფილიყო, ალბათ შევიკავებდი თავს დაპატიჟებისგან. რახან ჩამოვიდა და გადაწყვიტა თეატრმა რომ ასე უნდა ჩამოსულიყო. ცოტა უკეთესად შეიძლებოდა ამისი ორგანიზაცია, წინ სწრებით შეიძლებოდა იმ კომენტარის გაკეთება და იმ ბოდიშის მოხდა, რაც ბატონმა მარკ როზოვსკიმ გააკეთა სპექტაკლის შემდეგ და ამის ფონზე დარწმუნებული ვარ, ხალხი ნაკლებად გაღიზიანდებოდა და მიიღებდა იმ სასურველ სპიჩს, გზავნილს, რითაც ჩამოვიდა ეს თეატრი. თუმცა ალბათ ხალხის გაღიზიანება ეს ნორმალურია და არა, რა თქმა უნდა, ისეთ დაძაბულ ფონზე, როგორც ახ ჩვენ ქვეყანაში გვაქვს, ეს არის აბსოლუტურად ნორმალური ჯანმრთელი რეაქცია. ჯანმრთელი რეაქცია ხალხისაგან რა. შევუერთდით აქციას სპექტაკლთან ესწრებოდით და თან ვესწრებოდით, თან გარეთ ყოფილიყავი. ანუ ხდებოდა პერიოდულად, ანუ იყავით აქციაზე უშუალოდ, როცა რიგითი მოქალაქეები თეატრის წინააღმდეგ და შემდგომ თეატრში. არა, ნუ ამ კონკრეტულ აქციაზე არ ყოფილა. არ ყოფილა, უბრალოდ მეც ეხანაც ვახსენე და ვამბობ ისე ვიმეორე. აი, რეზის გამოვართვი ფლაერი, რუსეთი ოკუპანტია და ის რაც მოხდა პაკლონზე ჩვენ თეატრში ასე ეძახით ამ აპლოდისმენტებს და ბატონმა როზოვსკიმ რაც განაცხადა, ეს რომ არ ყოფილიყო, მე უბრალოდ აი აპლოდისმენტების შემდეგ მივიდოდი და ესე დემონსტრაციულად ჩავაბარებდი ამ ფლაერს ხელში. ეს იქნებოდა ჩემი დამოკიდებულება, ჩემი პოზიცია. მადლობთ ბატონო დავით რეზი, დღეს როგორ ფიქრობთ თეატრის მთავარი ამოცანა რაში მდგომარეობს? თეატრის მთავარი ამოცანა. სხვა გამოწვევები აქვს ხო? დედამიწას კოსმოსს. როგორ ფიქრობთ? როგორ უნდა იყოს დღეს თეატრი? თეატრი დღეს, ну, ჩვენი აზრით, მუდმივ დიალოგის რეჟიმში უნდა იყოს მაყურებელი. უშუალო დიალოგის რეჟიმში და დაირღვეს. მე ვფიქრობ, რომ უნდა დაირღვეს 1 მეტრი სიმაღლე მსახიობსა და მაყურებელს შორის. ჩემი აზრით დროა თეატრი გავიდეს ხალხში, კონდეს მასთან ესეთი ჯანსაღი სამოქალაქო დიალოგი. და ეს ხიჩატეხილობა უშუალოდ თეატრის პოზიციაა თუ საზოგადოება ვერ აქტივობს? არანაირად არ ვგზნობ მე თეატრში ხიჩატეხილობას, იმიტომ რომ აი ფაქტმა გვიჩვენა კიდევაც თეატრმა მოიწვია რუსული თეატრი და მე რაღაცნაირი სიამოვნების შეგრძნება მქონდა, რომ მივხვდი, რომ რა ფუნქციურია თეატრი კიდე, რა ამხელა მნიშვნელობას ანიჭებს. ეს ჩვენი უძვირფასესი ქალაქი ახალგაზრდობა თაობის და განურჩევლად მოვიდა და ესე იგი თეატრის გადადგმული ნაბიჯი იმდენად მნიშვნელოვანი იყო მათთვის, რომ მათ პროტესტის გამოხატეს, აზრიც გვითხრეს, იმიტომ რომ ესე იგი ისინი ფუნქციურად თვლიან. და მათთვის თეატრის სიტყვას აქ ძალიან მნიშვნელობა. თუ მათ არ ქონდათ არანაირი, თუ მათთვის არ ქონდათ თეატრს არანაირი მნიშვნელობა, აი ხა აქ რუსეთის თეატრია, ვინც არ უნდა ჩამოსულიყო. რა თქმა უნდა, მე ეს ძალიან დიდ სტიმულად მივიღე და მე ვთვლი, რომ ეს უკვე ჩემთვის არის мотиваცია იმისა, რომ უფრო მეტი აკეთოს თეატრმა ამ ქალაქისთვის, უფრო მეტი ახლო კავშირი დაიკავოს ახალგაზრდობასთან, შევიდეს მასთან დიალოგში და ელაბარაკოს აი ზუსტად იმ ფუნდამენტურ ფასეულობებზე, იმ საყრდენზე, რაც არ იციან, ცოტა იმათ კითხოთ, ვინც იმ საკითხში ცოტა უფრო მეტი იცის.
ბატონი გიორგი, როგორც თეატრს ეხმარება ფინანსურად, ფინანსურად საკმაოდ დიდ მხარდაჭერას უცხადებს, ასევე მსახიობებს, რომლებთაც აქვთ რაღაც იდეები და მიდიან ამის გარდა კიდე ბატონი გიორგი არავის უარით არ უშვებს. და ამის შედეგი იყო ჩემი განხორციელებული პროექტიც, ეს იყო განხორციელებული სპექტაკლი ჰეკაპე, რომელიც საქართველოში პირველად დაიდგა. მოწვეული მყავდა მიშა ჩარკვიანი, რომელიც ჩვენი თანაქალაქელია და რომელსაც ოცნება აუხდა, ესე რომ ვთქვათ, რომ უნდა ქუთაისის მესხიშვილის თეატრში დაედგა სპექტაკლი. და მეტნაკლებად იყო ისეთი პიესა აღებული, სადაც ცოტა მრავალრიცხოვნად ვიყავით მსახიობები, რამდენადაც შესაძლებელი იყო. ამ პროექტმა მოიტანა ის, რომ საერთაშორისო ფესტივალზე თბილისში, რომელსაც ქალბატონი ეკაატარებს, მოვხვდით 8 სპექტაკლში და ეს საკმაოდ დიდი გამარჯვება იყო. ამის გარდა ეხლა არის დურუჯის დაჯილდოება 28 ოქტომბერს და მინდა ვთქვა, რომ ძალიან სასიხარულო ფაქტი იყო, როცა წავიკითხე იქ დასახელებულ ნომინანტებში და საკმაოდ პატარა აისია საუკეთესო სპექტაკლი, საუკეთესო რეჟისურა, საუკეთესო მუსიკალური გაფორმება ჩვენი მესხიშვილის თეატრის არის. ნომინაციაში ეს უკვე მიღწევა, იმიტომ რომ ჩვენი თეატრისთვის ეს მეორე შემთხვევა ის იყო, როცა მაკბეტი გაკეთდა ჩვენ თეატრში და ასე გახმაურებოდა ძალიან კარგი სპექტაკლი და იყო ახალგაზრდა რეჟისორული ხედვა, მე მგონი ამ ნომინაციაში და ნუ მაკბეტის შემდეგ ქონდა რაღაც წვეტა და ეხლა ეს სპექტაკლი ეს ჩვენი თეატრი იქ წერია გარკვევით ლადო მესხიშვილის სახელობის თეატრის სპექტაკლი ჰეკაპე. აი ესეთია ჩემი თეატრი. მე როგორცაც ვხედავდი, ისეთი განახორციელე და ისეთი. და იმედია მომავალშიც მოგეცემათ ბევრჯერ შესაძლებლობა რომ განახორციელოს სხვადასხვა საინტერესო იდეები. ესეთი ქალაქის მერები ყოლებია. იმედია რომ ზედმეტად სტუმრობა ვიდრე დაგმშვიდობებით ბატონო დავით, რამდენად დაპირებთ კლავ აი ამ ძალიან სენსიტიურ და მნიშვნელოვან საკითხი, სხვადასხვა სახით გააპროტესტოთ, სადაც იქნება საჭირო. ანუ რამდენად შედის ეს თქვენ სამომავლო გეგმებში ძალიან მოკლედ თუ შეიძლება. როგორც ყოველთვის. ძალიან მოკლედ. როგორც ყოველთვის. რა თქმა უნდა, შეძლებს დაგვარად ვიქნები ჩართული ნებისმიერ აქტივობაში, რასაც ჩავთვლი რომ ჩემს ქვეყანას წაადგება დადებითად და ნუ რა ვიცი ჯერ კიდევ როდის სუნნათმა აკაკიმ თქვა მსახიობის სულიერი მამაა ერისაო. მე ვთვლი რომ ასეთი უნდა იყოს მსახიობი, უნდა ეცადოს ყოველ შემთხვევაში ჩემ პერსონალური ყოველგვარი პრეტენზიების გარეშე უბრალოდ მოწოდებული უნდა იყო საზოგადოების საკეთილდღეოდ მოღვაწეობისთვის, რამე თუ ჩვენ ვართ საზოგადოებისგან დაქირავებული და ჩვენ საზოგადოება გვინახავს როგორც ორგანიზმს. ამიტომ უფლება არ აქვს ადამიანს. არათუ უარყოფითად იმოქმედო, არამედ პასიური იყო. პასიური იყო. მე მგონი რომ არ უნდა მიცეს ადამიანმა, მსახიობმა არ უნდა მიცეს საკუთარ თავს ამის უფლება, იყოს პასიური. ასე რომ გისურვებთ აქტიურად განაგრძოთ თქვენი როგორც შემოქმედებითი საქმიანობა, ასევე საჭიროებო საკითხებზე იყოთ ყოველთვის აქტიურები და მაგალითები იმ ადამიანებისათვის, ვინც შესაძლოა გარკვეული მიზეზების გამო განსხვავებულად ფიქრობდეს ან სხვაგვარად არ ძალოძდეს და აფიქსიროს მისი მოსაზრება. მოკლედ მე ისა დამრჩენია გითხრათ, რომ ჩემთვის ნანატწმიან დღეს მოგბრძანდით, გვეწვიეთ, გაგვილამაზეთ ეთერი, ბევრ წარმატებას გისურვებთ და იმედია კვლავ შევხვდებით ერთმანეთს, ამჯერად კიდროებით დაგემშვიდობებით, ნაყოფიერი სამუშაო დღე და ასევე ნაყოფიერი სამუშაო კვირა მისურვებია თქვენთვის. დროებით. ძირფასო ტელემაყურებლებო, გადაცემის სტუმრებს შეგახსენებთ კიდევ ერთხელ ქუთაისის-ლადო მესხიშვილის სახელმწიფო თეატრის მსახიობები დავით გაჩეჩილაძე, ინგა კაკიაშვილი და რეზი ქაროსანიძე გსტუმრობდა. რამოდენიმე წუთით შევისვენებთ და ამჯერად სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით, ასე რომ დამელოდეთ დროებით.